მეტი პოლიტიკური პარტია გენერალური აუდიტორის ბრძანებას ასაჩივრებს. პარტიების საჩივარი თბილისის საქალაქო სასამართლოში უკვე შევიდა. პოლიტიკური პარტიები გენერალური აუდიტორის იმ ბრძანებულების გაუქმებას ითხოვენ, რომლის თანახმადაც ყველა პარტიას კომერციული სარეკლამო მომსახურების თანხის გადახდა წინასწარ მოუწოდ. ოპოზიციის ერთი ნაწილის თქმით, საარჩევნო რეკლამის თანხას მომსახურების გაწევის შემდეგ მოგვიანებით იხდიდნენ, ახლა კი ეს შესაძლებლობა აღარ აქვთ. რას პასუხობს ოპოზიციას მართველი გუნდი და აუდიტის სამსახური? მიშა ფეიქრიშვილი არ უკვევდა, რამდენად შესაძლებელია წინასაარჩევნო რეკლამა ნისიათ. მიშა, მოგესალმები და გისმენთ. დიახ, მიუხედავად იმისა, რომ საქმე სასამართლომდე მივიდა, სიტუაცია მართლაც კომიკურია. გამომდინარე იქიდან, რომ არა საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ ახალმა ბრძანებულებამ, რომელიც გენერალურმა აუდიტორმა გამოსცა, სერიოზულად არათანაბარ პირობებში ჩააყენა პოლიტიკური პარტიები. თავად აუდიტის სამსახურში განმარტავენ, რომ წესი, რომლის მიხედვითაც სარეკლამო მომსახურებისთვის პარტიებმა თანხები წინასწარ უნდა გადაიხადოს 2012 წლიდან მოქმედებს, შესაბამისად ამ დრომდე არცერთ პოლიტიკურ პარტიას გარკვეული პრეტენზიები არ გამოუთქვამთ. მით უმეტეს, იქ გამომდინარე იქიდან, რომ ბრძანებულებაში, რომელშიც მხოლოდ ერთგვარი ტექნიკური შესწორება შევიდა, ამ ბრძანებულების პროექტი წინასწარ გადაეგზავნათ პოლიტიკურ პარტიებს და მათ ამ დრომდე არ გადაუგზავნიათ თავიანთი შენიშვნები აღნიშნულ წესთან დაკავშირებით. შესაბამისად, არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ მათ არ აქვთ თანხები იმისთვის, რომ წინასწარ გადაიხადონ სატელევიზიო სარეკლამო დროის მომსახურებისთვის და ისინი ამ დრომდე მუშაობდნენ ის პრინციპით, როდესაც ტელევიზიაში გასული რეკლამის შემდეგ იხდიდნენ თანხას და ისინი ითხოვენ, რომ გაუქმდეს და დაბრუნდეს აღნიშნული წესი. მართველი გუნდის წარმომადგენლებსაც ვესაუბრეთ დღეს, რომლებიც აღნიშნავენ, რომ მათ ინტერესში არ არის, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები დაიჩაგრონ, საქმეს საბოლოოდ სასამართლო გადაწყვეტს, თუმცა ასევე არსებობს უფასო სარეკლამო საეთერო დრო, რომლითაც არასაპარლამენტო ოპოზიციას შეუძლია რომ ისარგებლოს. უნდა გითხრათ, ჩვენ არ გვაქვს უბრალოდ საშუალება წინასწარი გადახდის და დროში გაწელილად ნაწილ-ნაწილ ვიხდით ხოლმე და კომპანიები, პარტიებს, როდესაც გვენდობიან, ხშირად ჩვენ ვიყენებთ ამ ნდობას და ნისიათ, ესე იგი, გვემსახურებიან ხოლმე და მე ნაწილ-ნაწილ ვიხდით ხოლმე ამ გადასახადს. ეს არის გართულებული უკიდურესად საარჩევნო გარემოს პირობები. ეს არის კონკურენტული გარემოს პრაქტიკულად მკვლელობა. გამოდის, რომ კომერციულ რეკლამასთან წვდომა 99% პარტიებს აღარ ექნებათ. სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს ძალიან მარტივად, რომ გააუქმოს ეს გადაწყვეტილება. ჩვენი ამოცანა არ არის შეუქმნათ პრობლემები პოლიტიკურ პარტიებს ოპოზიციიდან. მე ვისურვებდი, რომ მათ ქონდეთ მათ შორის ამხრივად შესაძლებლობა, რომ მიუხედავად იმისა, ვის როგორი ფინანსური რესურსი აქვს და შესაძლებლობა, ისარგებლონ მაქსიმალურად ამ სარეკლამო დროით. თუმცა უფასო დრო ბუნებრივია ყოველთვის იქნება ხელმისაწვდომი. აუდიტის სამსახურში დღეს განმარტავდნენ, რომ საქმე პოლიტიკურ სპეკულაციასთან გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო დღეების განმავლობაში არასაპარლამენტო ოპოზიციამ ბევრჯერ გააკეთა საკითხთან დაკავშირებით განმარტებები, ასევე საპასუხო განმარტებები გაკეთდა აუდიტის სამსახურის მხრიდანაც, თუმცა ამ დრომდე გარკვეული კონსენსუსი მიღწეული არ არის. აუდიტის სამსახურისთვის გაურკვეველია, რას ითხოვენ არასაპარლამენტო ოპოზიციები, ოპოზიციის წარმომადგენლები გამომდინარე იქიდან, რომ როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, წესი 2012 წლიდან მოქმედებს. სამსახურის წარმომადგენელმა დღეს ჩვენთან საუბარში ასევე განაცხადა, რომ უმჯობესია საკითხი გადავიდეს სამართლებრივ ჭრილში, გამომდინარე იქიდან, რომ პოლიტიკურმა განხილვებმა შედეგი ვერ გამოიღო. ნისიათ პოლიტიკური რეკლამის შესყიდვა ნამდვილად აკრძალულია. ეს რეგულაცია მოქმედებს 2012 წლიდან და ყველა აღნიშნული პოლიტიკური პარტია ამ რეგულაციებს იყენებდნენ. ბრძანების პროექტი გადაეგზავნა ყველა კვალიფიციურ სუბიექტს განსახილველად. სამწუხაროდ, მათმა უმრავლესობამ არანაირი შენიშვნა არ წარმოადგინა, ხოლო ორმა პარტიამ, რომელმაც წარმოადგინა მოსაზრება, ეს მოსაზრებები გავითვალისწინეთ. შესაბამისად, გაუგებარია, თუ მაშინ მისაღები იყო ეს ბრძანება, დღეს რატომ გახდა ეს სპეკულაციის საგანი და პირიქით მივესალმებით კიდეც, რომ საჯარო განცხადების ფორმატიდან თუ სასამართლო განხილვის და სამართლებრივი დავის ფორმატში გადავალთ, ალბათ უკეთესიც კი იქნება. სად არის სიმართლე და შესაძლებელია თუ არა რეკლამა ნისიათ, ამას საბოლოოდ გადაწყვეტს საქალაქო სასამართლოს, ხდომა უახლოეს მომავალში ჩაინიშნება. შესაბამისად, მოპასუხის მხარე უკვე აუდიტის სამსახური მზად არის, რომ სასამართლოში გამოცხადდეს. კანონმდებლობის მიხედვით კი პარტიები, რომლებიც წინასაარჩევნო პერიოდში სარეკლამო ხარჯს გასწევენ, იმ შემთხვევაში თუ გადალახავენ საარჩევნო ბარიერს, ამ თანხას ბიუჯეტი აუნაზღაურებთ.